ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევების პარალელურად მცირე გამოკითხვა ჩაატარა ტელეკომპანია რიონმაც. ჩვენს მიერ გამოკითხული რესპონდენტები პოლიტიკურ პარტიებს ნაკლებად ენდობიან. როგორც გავარკვიეთ, მოსახლეობაში აზრთა სხვადასხვაობაა. არცეც არავერ ჩე ვერ გამიაზრებია ჯერ რომ ფიქრობ სულ რომ ვინ უნდა აირჩიო მაგრამ არავის იმედი არ მაქვს ვინც არ უნდა აირჩიოთ გაჭირებული კაცი საშველი არც ყოფილა და არც იქნება შვილი საერთოდ არასდროს არჩევნებში არ მივიღებ მონაწილეობას რატო იმიტომ რომ არც ერთი არ ამართლებს და არ მინდა თავი რო ვიგრძნო გაწილებულად და თლათაბათიაში არა ვარ მაგრამ მიუხედავად იმისა სანამ ცოცხალი ვიქნები არასდროს არაფერში აღარ მივიღებ მონაწილეობას არ ვიცი, არ გადამწყვეტა, არც მიფიქრა მაგას. ცენც არ მიცოდი ხმას, იმიტომ რომ მე არავინ არაფერს არ უღებდა საწყალ გაჭირებულ ხარ, თვითონ მუშობე თავისი. ჩვენ გვიაქვს ხური, არავინ არ გეთხოვლობს. არცეც, არცეც. რატო, აი რატო. რატო და მიტო, არაფერი არ გაუკეთებია ხალხისთვის, არცეც იმას პარტიას და არცეც თავრობას. უკვე გაურკვევლობაში ვარ ჩვილო, აღარ ვიცი თქმა ვის უნდა მივცეთ. რატომ აი რამ გამოიწვია? და ყველაფერს კარს გვირდება და ამ დროს რა ვიცი შესრულება ცოტა ნიტოთ არის და რა ვქნათ. აი რომელი პოლიტიკური პარტიას მისცემ? ნაციონალებს ვიცემდი ისევე ხმას. რატომ? მერჩია ის თავრობა და მით. რომელი პოლიტიკური პარტიას მისცემ ხმას? მე არც ერთს. კაც თავშევიკავებ ალბათ არცეც რამის. თქვენ რომელი პოლიტიკური პარტიას? არცეც, იმიტომ არც ერთის იმედი არ მაქვს. არცეც შვილო. რატომ? არცეც. არცეთი არა ჩვენსგან საწყალი და გლეხის. ემას მეჩერებიო, ახლა 20 კაპიკის გულზე გადმობრუნებული რო აქვს იმას. კოლოფი და იმას უყურებ და იმას ჩაუგდებ ლა. მაგეს არცეც არ მეცო. არავინ არ არსებობს საწყალი ხალხის გულზე.